მოიცადე, მე ნიკოლოზ კირკიტაძე ვარ, თქვენ კი ჩემს არხზე იმყოფებით. ალბათ უმეტესობა თქვენგანი მე TikTok-იდან ნიშნობთ. მოიცადე. შოდი თუ არა რომ ნურუ თელს მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც დედაქალაქი არ აქვს. იცოდი თუ არა რომ ჭადრაკის თამაშის უფრო მეტი iterაცია არსებობს, ვიდრე სამყაროში ატომების რაოდენობა. მე ნიკოლოზ კირკიტაძე ვარ, ეს კი mind blow თემებია. აი ხო, ზუსტად ეს ბიჭი ვარ, რომელიც TikTok-ზე mind blow თემებს იღებს. და ერთ დღეს მეც ავდექი და ესეთ რაღაც გავიფიქრე, რომ მეთქი თუ TikTok-ზე mind blow თემებს ვიღებ და არც თუ ისე ცოტა ნახვას ვაგროვებ, რატომ არ გავაკეთო იგივე YouTube-ზე? და მეთქი მოდი YouTube არხს გავაკეთებ თქო. მაგრამ YouTube არხის გაკეთებას რომ მივადექი, რამოდენიმე პრობლემას დავაწყე. და ამ პრობლემებიდან ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა იყო ის, რომ მე თუ YouTube-ზე მოვიდოდი, მე უნდა გამეკეთებინა ისეთი კონტენტი, როგორიც ქართულ YouTube-ში ჯერ არ ყოფილა. ალბათ უმეტესობა თქვენგანი ახლა იფიქრებთ რატო? იმიტომ რომ ეგრე მინდოდა. თუ YouTube-ზე მოვიდოდი, უნდა მოვსულიყავ ისეთი კონტენტით, რომელიც ჯერ YouTube-ზე, ქართულ YouTube-ში არ არსებობს. და ალბათ იცით, რომ ახალი კონტენტის შექმნა არც თუ ისე მარტივი საქმეა. ამიტომ მე დავჯექი, ჩამოვყევი ყველა ტრენდულ ქართულ YouTube კონტენტებს, შევარჩიე ის კონტენტები, რომელსაც desktop YouTuber-ები იღებენ ყველაზე მეტად და ყველაზე მეტი ნახვა აქვს. ანუ ხალხი ამ კონტენტით დაინტერესებულია. თუ არ იცით desktop YouTuber-ი რა არის, desktop YouTuber-ი არის აი ეს ეროზის და პირდაპირ კომუნიკაციით ისაუბრება მაყურებელს. ეს მოკლედ ჩართო იყო. ხო და აღმოჩნდა, რომ არსებობს ესეთი კონტენტები, რომელსაც desktop YouTuber-ები ყველაზე ხშირად იღებენ და ამ კონტენტებს გვიათ მემების განხილვა და TikTok რეაქციები. და მეთქი რატო არ ავდგე და ამ მემების განხილვას დავუმატო ეს TikTok რეაქციები და ჩემი კონტენტი mind blow თემებიც ამას ერთად შეუერთდა. ამ დროს ერთი იდეა თავში დამიწყო. და მოვიფიქრე უნიკალური კონტენტი, რომელიც ჯერ ქართულ YouTube-ზე არავის არასდროს არ ქონია. ეხლა მთლად ისეც მოვიფიქრებთ, რომ ძალიან უნიკალურია, მაგრამ კაი კონტენტია. და როდესაც დავამატე TikTok-ს ეს მემების განხილვა და mind blow თემები, გამომივიდა კონტენტი, რომელსაც მე mind blow თემების განხილვა დავარქვი. ხო, ვიცი, სახელი არ არის ძალიან მაგარი, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ უკეთესი. შეიძლება უმეტესობა თქვენგანს კითხვა გაგიჩნდეთ. რას ნიშნავს mind blow თემების განხილვა? ეგ კითხვა გამიჩნდა თავიდან მეც. და მე მოვიფიქრე ესეთი რაღაც. მე ავდგები და ყოველ კვირას თქვენ მოგცემთ TikTok-ის hashtags, რომლითაც თქვენ უნდა გადაიღოთ TikTok-ზე ვიდეო, რომელიც რაღაც mind blow თემებს შეეხება. და შემდეგ ამ ვიდეოს მე ჩემს ვიდეოში დავარეაქტებ. აქ კიდე ერთი პრობლემა აღმოცენდა. რანაირად უნდა გადაიღოს იმ მაყურებელმა ვიდეო, რომელიც არ მყავს. და ამიტომ გადავწყვეტე, რომ პირველი mind blow თემების ვიდეო, ანუ mind blow თემების განხილვა, დაიდება იმის შემდეგ, რაც ჩვენ 1000 გამომწერს გავწვდებით. მანამდე კი თქვენ შეგიძლიათ თქვენი ვიდეოსთვის აი ეს ჰეშტეგი გამოიყენოთ. ვინც ვერ მიხვდით, უფრო კარგად აგეხსნით. მოკლედ, თქვენ დგებით იღებთ ამ hashtags, წერთ ვიდეოს. ამ ვიდეოს ამონტაჟებთ, ან არ ამონტაჟებთ და ამ ვიდეოში უნდა იყოს ის თემა, რომელიც რაღაც mind blow თემა შეეხება. ის თემა, რომელიც mind blow თემა შეეხება. კარგი. შემდეგ ამ ვიდეოს თქვენ იღებთ და დებთ TikTok-ზე. TikTok-ზე ამ ვიდეოს ადებთ ამ hashtags და პოსტავთ. ერთი კვირის შემდეგ მე დავждები და ამ ვიდეოებს TikTok-ზე ვნახავ. საუკეთესოებს ამოვარჩევ, ჩემს ვიდეოში ჩავსვავ და დავარეაქტებ და შევაფასებ 1-დან 10-მდე mind blow თემის შკალით და ვიდეოს ბოლოს კი გამოვავლენთ საუკეთესო mind blow თემის ვიდეოს ავტორს. ამიტომ მსგავსი ვიდეო რომ მალე გადავიღოთ, აუცილებლად მალე უნდა ავაღწიოთ 1000 გამომწერამდე. ამიტომ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო. ასევე გააზიარეთ ეს ვიდეო თქვენ სოციალურ ქსელებში, რათა ბევრმა ადამიანმა ნახოს და მოდით ერთად დავამკვიდროთ ეს კონტენტი ქართულ YouTube-ზე. ხოლო თუ ისეთი კითხვა გაქვთ, რომ 1000 გამომწერს დაელოდები, სანამ ვიდეოს დადებ,
არა, მე გავაგრძელებ ვიდეოების გადაღებას ჩვეულებრივად სხვადასხვა თემებზე, mind-blow თემებზეც, მაგრამ 1000 გამომწერზე გადავიღებ mind-blow თემების განხილვის პირველ ვიდეოს. ხოლო თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ვიდეოს გადაღება ამ ჰეშტეგით, TikTok-ზე დადება, არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. ეხლა კი ნახვამდის.